მოსახლეობის მოთხოვნიდან გამომდინარე დაყენდა საგზაო ნიშნები, ანუ ერთგან დაყენდა რომ დგომა აკრძალულია, მეორეგან შეჩერება აკრძალულია. აქედან გამომდინარე თქვენ უკვე ხედავთ, რომ ძალიან საკმაოდ გასუფთავდა ტერიტორია. რაც შეეხება ტექნიკას, ძიმე ტექნიკას, რომელი ტექნიკაც სტაკირებას ახდენს ხოლმე მოქალაქეები და უბრალოდ ეგრეთ წოდებული ბირჟა ქონათ გაკეთებული, გადანაცვლა გზაჯვარედინზე და იქით მხარეს არის, ანუ დაახლოებით 9 კილომეტრით ზევით აიწიან. რაც შეეხება მოსახლეობასთან შეხვედრას, ზოგადად მადლობა გამოხატეს ამ საკითხთან დაკავშირებით და გარდა ამისა დამატებითი თემა რაც იყო, ეს იყო ბუნკერებთან დაკავშირებით თხოვნა იყო, რომ თუ მოხერხდებოდა ბუნკერების გამოტანა, ჩვენ აუხსენთ, რომ დაწყებული არის პროცედურები. ქალაქის მერი გსტუმრობდა ბატონი დავით მაღლაკელიძე, ჩვენი საკრებულოს თავმჯდომარე. დაგვირდნენ ბუნკერები გვაქვს ძალიან ცუდ მდგომარეობაშია, უნდა გავიტანოთ და დავდგათ ეგრეთ წოდებული ბუნკერი. დაგვირდნენ, რომ ეს პარკი გაკეთდება, ძალიან კარგად კეთილი მოეწყობა, ტენდერზეა უკვე გასული და იმედია უკვე მალე გაკეთდება, რასაც მივესალმებით მთელი მოსახლეობა.